გამარჯობა მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ თუ როგორ გავაფორმოთ ჭიქის სადგამები საკუთარი ხელით. ამისათვის დაგჭირდებათ კორპის სადგამი, რომელსაც შეიძენთ საყოფაცხოვრებო მაღაზიებში, გრუნტი, რომელიც გამოიყენება სამხატვრო საღებავებისთვის, ხოლო შესაღებად გამოვიყენებთ აკრილის საღებავებს, რომლის შეძენასაც შეძლებთ საკანცელარიო მაღაზიებში. პირველ რიგში სადგამზე ვათავსებთ წებოვან ქაღალდს იმისათვის, რომ საღებავის წასმისას მივიღოთ იდეალური სისწორის კანტები. ამის შემდეგ კი ვიწყებთ გრუნტის წასმას. მე პირადად გრუნტი გამოვიყენე მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ჩემი თეთრი აკრილის საღებავი არ იყო მაინც და მაინც სქელი და შეიძლებოდა არ ქონოდა კარგი პიგმენტაცია, ამიტომ ჯერ წავუსვი გრუნტი, მისი გაშრობის შემდეგ კი დავიტანე თეთრი საღებავი. გარდა ამისა, გრუნტი გვეხმარება, რომ ნაკლები საღებავი შეიწოვოს ზედაპირმა. საღებავის კარგად გაშრობის შემდეგ ვაშორებთ წებოვან ქაღალდს და ვაკეთებთ ახალ კანტებს ახლა უკვე სხვა ფერის საღებავისთვის. მას შემდეგ, რაც დაასრულებთ საღებავის წასმას, სასურველია სადგამის მთლიანი ზედაპირი დაიფაროს უფერო ლაკის მეშვეობით. მე პირადად გამოვიყენე ლაკის პულივიზატორი, რომლის შეძენასაც შეძლებთ სამშენებლო მაღაზიებში. თუ ვიდეო საინტერესო იყო თქვენთვის, მაშინ არ დაგავიწყდეთ მისი მოწონება, ასევე გამოიწერეთ არხი და დამიტოვეთ თქვენი შეფასება კომენტარებში.